ბატონებო და ქალ ბატონებო, როგორც გითხარით და როგორც ესე იგი ვიღაღადე ჩვენს ტალღას, რომელსაც ჭეშმარიტად ქართული სახელი ქვია, არ დაიდარდოთ. ჩვენთან სტუმრად ყავს ლეგენდარული კვარტეტი, რა ვიცი, ლეგენდარული ჯგუფი, ლეგენდარული ადამიანები, რომლებმაც ძალიან ბევრი გააკეთეს თითოეული ჩვენთაგანისთვის, იმისთვის, რომ ჩვენი უფრო მეტი დახუნძლული პოზიტივი, უფრო მეტი დახუნძლული პოზიტივი ყოფილიყო. ბატონებო და ქალბატონებო, მე ყოველთვის ესე წარვადგენ ხოლმე ლეგენდარულ ხალხს, ხალხ მით ხალხ ლეგენდას. მისი უდიდებულესობა 4 გია ჩვენს ეთერში. როგორ ძანდებით ბატონებო? არ როგიშევს რა, მალო. ასე იგი, რო გიყურებთ, ასე ისე ცოტა უხერხული ნათქვამი არ გამოდიხეთ, რო შემობრძანდით 4 მენი, ხო? და ჩემი დაცვა ჩიკომ მითხრა, რომ ბიჭო, ეს 4 გია არ არისო. და ხომ მეთქი 4 გია, ბიჭო, რა მაგრამ ღერია. ვიზელა რა, რა მაგრამ ღერიანო. რას გვანანო? არა, არა, რა მაგრამ ღერიანო და რას გვანანო არ უთქვი ეგეთ. მაგირო ეთქვა იქ არა. როგორ ახართ ბატონებო? არა გუშავს. კარგად. ეს ასეზეა. ამ სიბერეში ისევ დავიწყეთ რაღაც მოძრაობა და მე მაგარია. ვიხარია ეს. მე მაგარია, იქ ყველაზე მაგარია. ხო შეიძლება ბებერი ხარის არ ქებიცა ხნავენო, მაგრამ სიბერე ჯერ სად არის კაცო ჯერ? როგორ დაიწყო 4 გიას ამბავი? აი ეს ძალიან დიდი. კაი, ამას მაშინ მე მოყოლა. კი ბატონო. ესე იგი, 4 გია დაიწყო 80 არა, 86 წელს, ხო, 1986 წელს შევხდით აი ეს 4. 1900. არა, მანამდე იყო ეს ყველაფერი, ესე იგი, ამან გაიარა წინა საოთხი გიო პერიოდმა. იყო ესეთი ძალიან კაი ადამიანი, ბატონი თენგი ჩოჩუა. მისი სიმღერებია სხვა შორის ეს ყაყაჩო, დილი ჩემ ბახში, ესე ამაზე კლიპის მახსოვს. ყვავილებში იწვიან, ხო და? აი ეს ყვავილებში იწვიან, უნდოდა რომ თავი სატელევიზიო გადაცემაში აღღერებულიყო ეს სიმღერა და ამიტომ სასტრაფოდ უნდა გაეკეთებია კვარტეტი. Ну, ბატონი თენგიზი, მე მიცნობდა უნივერსიტეტიდან, ну, ხა, ავაგუმაშვილი და ნიკა დოლენჯაშვილი ტელევიზიის ანსამბლში ღეროდნენ და ну, ხა, სამი უცბად იმასნა, რომ კვარტეტში ეს სამი უნდა ყოფილიყავ. დავხვდი პირველი ხმა. პირველი ხმა მოკიდე ხელი გია ღარიშვილს უნივერსიტეტში ჩვენ ერთად ღეროდით და რუსთავიდან წამოიყვანეთ გია. წამოიყვანეთ გია. მოკლედ, აი ჩვენ 4-მა, ესე იგი, ჩვენ 3 მაგიამ და ნიკა დოლენჯაშვილმა ჩავწერეთ ეს სიმღერა და საკმაოდ კაი გამოვიდა სხვა შორის. ეს ყაყაჩოზეა საუბარი. არა, ყაყაჩოა, ყვავილებში იწვიან. რომელმე არა, მოკლედ სიმღერა აქვს. მოკლედ ჩავწერეთ ეს სიმღერა და იმდენად კაი კვარტეტი გამოვიდა, რომ ვიფიქრეთ, ხო არ გაგვეგრძელებია სიმღერა, მაგრამ ნუ ახლა ნიკას არ უნდოდა სიმღერა სოლისტი იყო ნიკა და მოკლედ გადავწყვიტეთ, რომ მოდი ვინმე კაი გია თუიპოვეთ, ბარემ 4 გია გავაკეთოთ და ესე იგი, აგვისტოს თვეა 86 წლის. აჰა. და მირეკავენ ბიჭები სახლში. გია ვიპოვეთ, რა გია იპოვეთ, გასვენებს. ნუ დავიწყებული ჰქონდა სულალას. აი ახლა სახლში იყავიო. სახლში იყავიო, მოგაკითხავთ და წამოგიყვანთო და ამ ვაჟბატონის ბატონი გია ვეროშვილის მანქანით მომაკითხეს სახლში. ჩავჯექით მანქანაში, წავედით გიასთან სახლში, ამას გიტარების კაი კოლექცია ჰქონდა ხოშიანი. შენგენაზე. ჩავჯექით და პირველივე მოვსინჯეთ და ვიმღერეთ ის. ალე ბიჭო, და თმა. მოვსინჯეთ ეგრევე და ნუ მივხვდით, რომ კვარტეტი უნდა გავაკეთებია. აი, რაღაც სიმღერები გავაკეთეთ, რაღაცას ჩვენთვის ღეროდით, უფრასთან ღეროდით, ის, ხო და საახალწლო გადაცემა კეთდებოდა. მიკროფონი ახლოს. სანამ საახალწლომდე მივიდოდეთ, მანამდე ტელევიზიაში ძალიან კარგი პიროვნება, ძალიან კარგი მუსიკოსი და ძალიან დიდი მოსიყვარულე ქალაქური და საესტრადო სიმღერების იყო პალადაშვილი. ნოდარი პალადაშვილი, რომელსაც უზომოდ უყვარდა ეს სიმღერა და მე ვნახე შემთხვევით ტელევიზიაში და ვთხოვე, რომ ხო არ
და მომასმენინეო ბიჭებიო, დაგირეკეთ თქვენ და მივედით მომასმენინე და სასწრაფოდ უნდა ჩავწეროთო საახალწლო და საესტრადოს უკვე დამთავრებული ქონდა თავისი დრო და ჩვენთვის დრო გამოყო ლაფაურმა იმის ხალხური რედაქციის იქიდან და ხალხურმა რედაქციამ ზიკო რამიშვილმა და დალი გურგენიძემ აი იქიდან გამო იქიდან ისა სოლომონ ლაფაურმა აუცილებლად უნდა იყვნენო ეს ბიჭებიო საახალწლო გადაცემაშიო აი ასეთი კარგი ხალხი ცხოვრობდა მაშინ არ გვერქვა 4 გია მაშინ იყო რამიშვილი რო არ გაერიო საქმეში ხო აბა ურამიშვილი და არაფერი და მითუმეტეს ბზიკო რამიშვილი უკეთილშობილესი ქალბატონი რომელმაც ძალიან დიდი საქმე გააკეთა დიახ მოკლედ საახალწოდ ვიმღერეთ რამდენიმე სიმღერა საახალწლო გადაცემაში და აი ეს მოაყოლე ბეროშვილს ხო აბა ბაზრო და თენდება გადაცემა გადიოდა 1 იანვარს სადღაც 1 და 2 საათამდე უნდა ყოფილიყო ეს გადაცემა ეს ღამე ე? დილა როგორი ამბავია ღამე ქართველი ასე ვთქვა სმელები შეხვდნენ ახალწელს იქეიდეს და დილას გაიღვიძეს უნდა გამოფხიზლება ახმელეზე გამოსვლა ну 12-ზე გაიღვიძეს და 1-ზე იწყება გადაცემა და ამ დროს ჩვენი სიმღერები ეს ის სიმღერები რომლებიც ძალიან უყვარდათ იმ პერიოდში ჩვენი გაახლებული რეპერტუარით კი და მეორე დღეს ჩემთან სამსახურში მეორე დღეს არა მთლად მაგრამ რამოდენიმე დღეში ჩემთან ახლა კლინიკაში მუშაობ საავადმყოფოში მოდის არა მაშინ მაღაზია რომ შეო მაშინ არა მე მიგწუდი მაგას. მოდის ორი კაცი, სახე ხულორდავა რა ერქო? ხო. და მეორე ხულორდავა და მოკლედ ორი იმპრესარიო და კონცერტები რომ დაგიგეგმოთო, კაცო, მე უთხარი რა კონცერტები რომ დაგიგეგმო. ერთი კვირის წინ იყო ეს გადაცემა, კაცო. აი აქედან წავიდა აგორდა და აგორდა რა. ეს და რამდენად მოულოდნელი იყო ეს განცხადება, ეს კონცერტების აგორება? ორი იმპრესარიოდან სხვათაშორის მოვლოდნელობა არ იყო მაგრამ მე შეჩევლი ვიყავი გასტროლებს და იმას მაგაზია და ლაბარაკი მაგრამ ეს ხულორდავა ძალიან გავდა სახეზე ეროსი მანჯგალაძის მოიმე დედა და როგორ სტიპაში ძა მომეწონა რა თურმე თეთრ ქარავანში თამაშობს თუ გახსოვთ მაღალი როა სახეობები რო ჩამოდიან აი და ის თუ გახსოვთ რა ნუ მომნახავ მაგას აუცილებლად მაგ მომენტს ხო და დაიწყო ჩვენი კონცერტები ცოტა სისხლი გაუშვეთ ხან ვაგვიანებდით კონცერტზე ხან ვაგვიანებდით რატო მაშინ ეგეს თქვი რატო რატო და სისხლიანი ხელებით მოვიდო და უი მე დედა გეხოცები ეგ მოყევით რა ოპერაციიდან მოვედი ჩვენ ხელ თქვენ რა თქმა უნდა ხელს არ ვართმევდით რაღაცებიანი ქონდა ხელები სისხლიანი ხელები კაი ჩემო ბატონო, მოდით ახლა ესეთი გემრიელი ლუკმები კიდე ორი ჩართვა გვაქვს წინ და ორი სიმღერის პრემიერა გვაქვს და ორი ლაივ შესრულება გვაქვს. აი უკვე აფეთქ და ფაქტურად Facebook-ი, წერენ კიდეც აგერ ძალიან ძალიან მაგრები ხართ და წარმატებები და გვიყვარხართ და ნუ დაიკარგებით ვა ესე წერენ და ამ ჩვენი კარგი. არა, გასა. მემეუბნებიან ბატონო. მემეუბნებიან ბატონო, თქვენ ვინ რა ზიკადრებს მაგაზე. ამდენი ხნის მერე ხმები ესე ჟღერს. მადლობა თქვენ და კიდევ ერთხელ აი ქართველი მსმენელისგან და ქართულ საზოგადოებისგან ეს აპლოდისმენტები თქვენ. ეხა ყველაზე მთავარი მე მაინტერესებს თქვენ ჩვენთან ორი პრემიერით მოგზანდით და ეს ჩემთვის ძალიან საბედნიეროა, როდესაც ასეთი რანგის და ასეთ ხარისხის ადამიანები შრომობენ, მუშაობენ, არაძლებენ თავის თავს უფლებას იმისას, რომ ძველი აი ესეთი მართლა გიგანტური ვარსკვლავური დიდებიდან, არა მართლა გიგანტური, იმიტომ რომ შემოვლილი გაქვს ყველაფერი, ხო შემოვლილი გაქვს ყველაფერი. შემოალვანში და ზოგადად რა მაგარია. დაშე. ხო და აქედან გამომდინარე შრომობთ, მუშაობთ და ქართულ მსმენელს არაძლევთ თქვენი თავის დაიწყების საშუალებას. ეს კარგია. ვისაუბროთ ბაშიაჩუკზე, რომლის პრემიერა ეხლა უნდა გქონდეს ამ წუთში. ხო, რა შეიძლება ამ სიმღერას თქვენის ნებართვით ორ სიტყვას ვიტყვი? აუცილებლად. ლაშა მოგეხსენება ბოლო 4 წელია ყოველ 13 ივლისს
კეთდება ქალაქური სიმღერის ფესტივალი წვანე ქალაქ ლიში. Და ეს ეძღვნება ჩვენს მეგობარს, ჩვენს რეზო გელაშვილს, პონჩიკას, ოქროკაც. პონჩიკას ეძღვნება ეს ფესტივალი. Da 4 წლის წინ ჩაეყარა საფუძველი ამ ფესტივალს, ძალიან ძალიან кай საქმე გაკეთდა მოკლედ და ესე იგი ვინც კი მღერის ქალაქურ სიმღერას, ყველა გამოდის და მღერის. ხო და ნუ ახლა 3 წელი გამოდიოდით ამ კონცერტებზე, ნუ გიტარები ძღეროდით და ახლა წელს რომ უნდა ჩატარებულიყო ეს ფესტივალი. Ну, вы фикрет, рагаца ცოტა სხვანაირად გვემღერა და ორიგინალურად გვემღერა. 4 გინალურად. ხო და რატომღაც დაკვრა ეგეთი თავში, რომ ну, ამ სიბერეში დავიწყე ფონოგრამის კეთება. ამ სიბერეში ფონოგრამის კეთება დავიწყე და ну, ღარიშვილ შევთავაზეთ ეგეთი რაღაცა, რომ სოლო ემღერა ბაშიაჩუკის სიმღერის. აბა, ეთქვა უარი. თავის როზე მღეროდა ამ სიმღერას, მაგრამ ну, გიტარებით ვაკეთებდით მაშინ აკომპანემენტს, თანაც მარტო კონცერტზე იყო. ბატონი ზურან ჯოფარიძეს 12 აპრილს გახდა დაბადებული და ჩვენ დიახ, აი და მქონდა იმისი ბედნიერება, რომ როდესაც დიახ და ბატონი ზურიკოს თან ერთადაც მაქვს იმისი ბედნიერება, რომ მქონოდა და გვემღერა საგურამოში ვიმღერეთ ერთად ვიყავით მე და ავაგუმაშვილი. კონცერტზე მღეროდით ხოლმე როგორ წინ? და ისე გიაკობერიძეც გამოვიყვანეთ სცენაზე. კი, გიაკობერიძე გამოვიყვანეთ მამამისის. იმის საინტერესო რა არის რომ ამ რო ჩავწერეთ ახლა ფონოგრამას ეს სიმღერა. დავამატეთ ბოლო სტრიქონი, რომელიც ფილმის ბოლოში ღერის რომოდიან ბაშიაჩუკი. აი ბაშიაჩუკი, აა. ხო, აი მაგ ეს სცენაზე ეს არ იმღერებოდა ეს კუპლეტი და რატომღაც ეს მოგვინდა რომ იქნება გავაჟღეროთ ეს. შეიმშრალეთ ზრემლები, შენ კი შემოგვიღე. აი ეს ბოლო არის ამ ღერიან რა. რომელსაც ხალხი არ აქცევდა ყურადღებას ფილმიდან. არა, როგორ აქცევდა, მაგრამ თავდება უკვე ფილმი და იმიტომ და ყველას პირველი კუპლეტი ახსოვდა ხოლმე. აი ბეროშვილის მო ის არის მაგის ხვათაშორის იდეა. ბოლო იდეა. იდეა კი ბატონო. კი, ნამდვილად. კი ბატონო, ავაჟღეროთ ეს საოცარი სიმღერა, სიმღერის დასრულებისთანავე კიდევ ერთი ლაივი გვაქვს ჩვენ გურული ამბავი, რა ვარ, რა ყველგან არის. ქართული ჯაზი. ქართული ჯაზი, თანგურდა. ხვათაშორის თქვენი შექმნილი კვარტეტი საოცარი არაჩვეულებრივი ფანტასტიკური ნაწარმი გვაქვს, დალიე ლუდი, რომელიც არა, ეს კვარტეტი არა, კვინტეტი იყო, ნონაკორდი. კვინტეტი, ნონაკორდი, რომელიც აი არ ვიცი, გუგუნებდა და ვაი იმას, ვისაც არ უნდა და მაგის გაგრძელება. ეს არის ოსო მჭერლიშვილის სიმღერა. ხო, ფანტასტიკური არაჩვეულებრივი ნაწარმოები. ხა მე მინდა რომ გთხოვოთ ოთხივეს ბატონებო, აი დიდი სიყვარული, დიდი პატივის ცემით, აი დიდი მოკრძალებით. ჩემი სათხოვარია და ამას აი ვიცი ვამბობ კიდეც აგერ. არაჩვეულებრივ ჩვენს ეთერში. უმორჩილესაც თხოვთ. არ დავიშალოთ, არ დავიშალოთ. არ დავიშალოთ, ვაჟა აზარაშვილი ჩვენი, ნუ გენიალური ადამიანი. ვაჟა ხდება და ისაკ არის. ხოდა ისაკ არის. აი 4 გია თუ დაიშლება, მე 7 ვაჟას გავაკეთებ. ხოდა მაგას ვამბობ რა. ამ ხელა საქმე გიკეთებიათ, ამ ხელა საქმეს კიდე აკეთებთ და ბედნიერება, რა ვიცი, ჯერ ესეთი თქვენი მოსმენაა ბედნიერება. მეორე ზერდი ხმები კიდევ ჟღერს. არა, არა, არ თქვა თეგამბავი. არა, ნუ ამეთ რატო გასვა ხარ? მე რაც გემიგონე ყურში იმას ლაბარაკობ არ ვიჯაღავ თავს და დანარჩენი თქვენი წოდეთ და თქვენმა ასაკი ისე ამხელები ხარ. მე 64 წლის გავხდი რამდენიმე დღეს. ეს ყველა არ თქვა ისადმე. არ თქვა. ისე ჩემო ლაშა, აი ამ სიმღერასთან დაკავშირებითაც მინდა რა რაღაცა გავიხსენოთ. აუცილებლად. იმიტომ რომ ხალხურ სიმღერას ჩვენ მე და ნაცვლიშვილი ყოველ შემთხვევაში კოტე მშვიდობაძე გვაზიარა და კოტე იყო უნივერსიტეტის სამხატვრო გურული კაცი. მშვიდობაძემო. შენ ნუ გენიალური ადამიანი იყო. აი მართლა გენიალური ადამიანი იყო და არა მარტო სიმღერა ცოტა აი რაღაც კაცობას და როგორ უნდა გეცხოვრა წესიერად და კაცურად აი იმას სწავლობდით. ორი სკოლა იყო, სხვათაშორის სულ ამას ვიძახით. ეს არის გპ-ის სკოლა და უნივერსიტეტის სკოლა სიმღერის ხო. იქით იყო იგუზა კუბლაშვილი, აქეთ იყო კოტე მშვიდობაძე. ორივეს დიდი მაესტროები რა და სული გაანათლოს ღმერთმა და
გურიაში ვარ ჩასული. Ну, ახლა ასე თუ ისე რაღაც სიმღერებს გვასწავლის კოტე და ჩავიდ გურიაში, გურიაში ქორწილში. ქორწილში და ბიჭო, გავხედე და ოზურგეთის შვიდკაცა ღმერთებს ელაპარაკებიან, იმის თანამომღერლები არიან, რაცო. Да, рай чемес, чемас саძმაკაცო, მიმღერე, მიმღერე. მეთქი თქვენ სულელები ხო არ ახარ? Ра რა მამღერებს ამგერთან ერთად? Ра ვარი სამღერია. ხო გეუნები? Ну, ეგრე. Ну, ბოლო-ბოლო რა, იმღერე, იმღერე, სიძემას უნდა დავა და მივედის მოგრძალებით. Ра პატარა ბიჭი ვარ, რა და. პირველი ხო იცი, ხო, ну, და პირველი, რასაც გეკითხებიან გურიაში. Ра გვარი ხარ? Ну, ხარი ღარიშვილი. აუ! იქ შვილზე თუ თავდება, ან შავი შვილი, ან რამი შვილი უნდა იყო რა, ერქომაი შვილი. ო და რა სიმღერე? მე ვთქარი, რა ვიცი, კალოს ხელ ხვავს. ო, რომელ ხმას? მეთქი რომელსაც მე. აი მაშინ პირველი იმღერე და პირველი არის ყველაზე ისეთი რა, ძნელად სამღერი, მეორეს და მესამეს რასაც უნდა იმას გიჩალიჩებენ რა, საიდანაც უნდა იმას იმღერებენ და იმღერე და ბოლოს ხო ესე თავდება რა, ყველა გურულზეა ოა და რო დაიწყეთ აი ესე რა, ოდილე ოდელაო და რო გამოხედეს და ოა მორჩით, რა გვარი ხარ შენო იმ წუში იმღერე და მე ვთქარი ხარ, არ ხარ შენ ყარიშული, ღარაძე ხარ შენ რა, გამაგურულეს მომენტალურად, ღარაძე ხარ, ღარაძე ხარ შენ. ეხა კიდე ერთი პრემიერა, რომლითაც აი ესე ბედნიერები ვართ და ჯამრთელები ვართ აი ამ დარგში, იმიტომ რომ ორი პრემიერა სვანერ და შენ. ბატონო, პოპული რაც მოტანილი გაქვენ? აი თოლია, თოლიაზე კიდე ერთი გამახსენდა. ხო, აბარა. ჩვენ ახლა კონცერტებს ისე ვატარებდით გიები, ორი კონცერტი რო რაიონულ ცენტრში უნდა ჩატარებულიყო, მესამე ღამის 12 საათზე ვიცხებდით სოფელში, რომ ასე უყარდით ეთქობა ხალხს და ღამე ხო 12. თან მეოთხე კონცერტს ღამის 2 საათზე რომ მორჩებოდით, მეოთხე სუფრასთან ვიწყებდით დილამდე, ნუ უნდა არა, ჩემთან იქ 3 საათამდე თუ იყავი იქ, ჩემთან 4-მდე უნდა იყო, ეს ქართული ვარიანტია და ნაცვლიშვილმა ერთი დღეს მთლიანად გაატარა და დილას უნდა წასულიყო სათევზაო და წავიდა დაკვირის კოღოებმა გასაგებია და წავიდა სათევზაო. Ну მოვიდა, დაიწყეთ კონცერტები, ერთი კონცერტი ვიმღერეთ, მეორე კონცერტი ვიმღერეთ და ღამის 12 საათზე მესამე კონცერტია და იწყებს ყოველთვის ეს სოლო, ნაცვლიშვილი სოლო და ქალები ხო ესე რომ დაიწყეს და შენს ბავშვურ ღიმილს ვერ ვინ გაიქცა და თელი საქართველოს ქალები ეცემოდნენ. ხო და მე და გუმა, მე და მესამე კი, ნუ მე და ავაგუმაშვილი ყოველთვის ერთმანეთს უყურებთ, რო ვდგავართ სცენაზე, იმიტომ რომ ვაკონტროლოთ სიმღერა რა და სინქრონი, ასე ვთქვა და ბიჭო დაიწყო ნაცრულშვილმა მესამე კოს ღავი, შენს ბავშვურ ღიმილს და გაჩუმდა. გავხედე ნაცრულშვილს და ძინავს. მე მეუბნე გუმას ვანიშნე თვალებით. მიარტყი მე ვთქარი ხელი და გუმა მიბსანა მუჯლუგ რა რა იყო რატო და გააგრძელა მე და სიმღერა. დავამატებს და ჩვენ მაშინ დღეს მენეჯერი და იმპრესარიო ხვე და ჩვენი მეგობარი გეგმავდა ამ კონცერტებს, არ შეიძლება რომ არ გავიხსენოთ დღეს სიმღერა, ძალიან უყვარდა ათ გარდაცვლილი ბესო მუმლაძე. აი იმ 10 წლის განმავლობაში რა ჩვენ სცენაზე ვიდექით და დავდიოდით კონცერტებზე, საქართველოს იყო თუ საზოგადოებრივ, ბესო იყო ჩვენს გვერდით და რასაც ჩვენ მოგვდიოდა მეოთხე ტაიმში, ასე ვთქვათ, სუპრაზე საწყალი ბესოც ესე ვისმენდა და დატანჯული. კეთილი და პატიოსანი, ეს აპლოდისმენტები თქვენ ბატონებო და ქალბატონებო. ასე და ამგვარად ჩემო ძვირფასებო, მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ იმისათვის, რომ მობრძანდით. უღრმესი მადლობა იმისათვის, რომ ბებერი ხარის არ რქებიც ახნავენო. ოღონდ მართლა. რა რქებზე რა გაგვი? არა, იმიტომ რომ ისეთი გურული ჯაზი თქვით თქვენ, რომ მე დამთავრებული ამბავი ისეთი მაგარი იყო. და პრემიერა 4 გია პოპური კინოფილმიდან თოჯინები იცინიან. სიტყვას იძლევით პიონერულს, რომ ზუსტად ერთ თვეში კიდევ ორი პრემიერა გვექნება გამომცხარი. ძახლა, კი ბატონო. მიუძღნათ ეს სიმღერა ჩვენს შვილებს და ჩვენს მომავალ თაობას. ამინ. იმიტომ რომ თოჯინები რატომ იყო რევოლუციამდელი ბავშვი? გონებაშო, იმიტომ რომ მას არ ყოლა სათამაშო. სათამაშო.
ეძღვნება ყველა ბავშვს. ყველა ბავშვს. კი ბატონო, და ეძღვნება სრულიად საქართველოს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ყველგან, სადაც საქართველოა, ჩვენ ვართ ყველგან, სადაც თქვენი გული და თქვენი გუნებგანწყობილება მიწდება ჩემო ძვირფასებო ეთერში. იყო ლაშა რამიშვილი, ჩვენ ერთ კვირაში შევხვდებით ერთმანეთს, იგივე ტალღაზე, იგივე დროს, 7-დან 8 საათამდე, ჩემი თქვენი მონამორჩილი საავტორო გადაცემით. ღვინო დუდუკი ქალები, ნუ ფორმატიდან გამომდინარე, ვაი დამიდგა დარდები. 4 გია პოპორი კინოფილმიდან თოჯინები იცინიან. დროებით ბატონებო და ქალბატონებო, 4 გიას ჩემგან თამდაბალი მადლობა და სალამი ძაღა თქმა უნდა. არ დაიდარდოთ.